ჰოიდა ნანა, ოჰოი ნანა, ქედა შვახევ ხულოი დანა, დედო დრუინით და მემღერა დიდ გოროზი მთები თანა, თები ვისთვის თვალ სეირი, ვისთვის ჯაური შიგნიდანა, თეთრ პერანგებს ხრავში ყრიდნენ, ლურში ცვამდნენ თან და თანა, კლდის კატარში მზე ყვაოდა, კლდის ბორჯღალზე პენჩვი ხანა, გვანსას ლოცვებს ბაზის სული, გორით გორზე გადეყვანა, ვარჯანისთან, ნაჯვარისთან და ჯვარული ქვები წვანან, ქვებში ჩუმად და ქვიჭინებს, ჩემი დიდი, ნენეს ნანა, დედებს გულში ვივექსნიდი, აჭარელი ვიყავ განა, ჰოიდა ნანა, დიდო ნანა, წარბგახსნილი დავალ განა, საქართველო, ჩემო დედა, ჩემი სუნთქვა გენაცვალა, ჩემი ყველა მწუხარება მკუხარებაც გენაცვალა, შენი სიტყვის სიცოცხლისთვის, თიხა ძირში კლავაც დგავარ შენი ჭერის სიმაღლისთვის, მარად დიდში ვრანდავ ქავარს, შენი რჯულის საჯილდაოდ სხალთასო რეკავ ზარებს მთავარს, ერთი ვენახს სულ გირგავდი, კვლავ დაგირგავ დღეს და ყველაც, იდიდგულე, იდიდგულე რომ მამფერი აჭარელი ვიყავ განა.